ევროინტეგრაციის მომხრეებმა კიევში ცოცხალი ჯაჭვის აქცია დაიწყეს. ორგანიზატორთა განცხადებით, ცოცხალი ჯაჭვი პოლონეთის საზღვრამდე უნდა გაგრძელდეს და მისი სიგრძე 625 კილომეტრი იქნება. ცოცხალი ჯაჭვი გაიბა იმის საჩვენებლად, რომ უკრაინელებს ევროკავშირში გაწევრიანება სურთ. ყველა სურს ჯაჭვში ჩაბმა, რომელიც ჩვენს ევროპულ საზღვრამდე მივა. კიევში დამოუკიდებლობის მოედანზე შეკრებილ ევროინტეგრაციის მომხრეებს პოლიცია დაუპირისპირდა. Полицейлеба оппозициец ორ მიკროავტობუსს გადაადგილების საშუალება არ მისცეს. მიკროავტობუსებით აქციის ორგანიზატორებს ევროკავშირის დროშები და აქციისთვის საჭირო მოწყობილობები გადაგქონდათ. უკრაინული მედიის ცნობით, პოლიცია მეიდანზე შეკრებილი დემონსტრანტები ორ ნაწილად გაყო. ოპოზიციის აქტივისტების თქმით, პოლიციის ამგვარი ქმედება კიევის დროით 9 საათზე დაგეგმილი მასშტაბური აქციის ჩაშლას ისახავს მიზნად. Ukrainელი მოქალაქეები უკვე მე-9 დღეა კიევის ცენტრში დამოუკიდებლობის მოედანზე მთავრობის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. მომავალში მე ვფიქრობ, რომ მეიდანზე დარჩებით. დარჩებით მანამ, სანამ ხელისუფლება არ შეიცვლება. მე არ მინდა რუსეთთან საბაჟო კავშირში ყოფნა. მე მინდა, რომ ჩემმა შვილებმა ევროპულ ქვეყანაში იცხოვრონ. კიევის ცენტრში კი ორი პარალელური აქცია მიმდინარეობს. დამოუკიდებლობის მოედანზე შეკრებილი დემონსტრანტები ევროპასთან ინტეგრაციას მოითხოვენ, ხოლო ევროპის მოედანზე რეგიონების პარტიის მხარდამჭერები მთავრობის პოზიციას იცავენ. უკრაინული მედიის ცნობით, მხარდამჭერები კიევში ავტობუსებით ჩაყავთ. მოედანზე კი მეტალის მილებით შეიარაღებული პირები გამოჩნდნენ. ჩვენ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერას არ ვეწინააღმდეგებით, თუმცა არა ყველაფრის ფასად. შესაფერისი მომენტი ჯერ არ დამდგარა, ყველაფერს თავისი დრო აქვს. ათასობით უკრაინელი დამოუკიდებლობის მოედანზე დაბალი ტემპერატურის მიუხედავად მთელი ღამის განმავლობაში საპროტესტო აქციაზე იდგა. დემონსტრანტები ვილნიუსში გამგზავრებული პრეზიდენტისგან ევროკავშირთან ასოცირების შესახებ ხელშეკრულების ხელმოწერას ითხოვდნენ. პარალელურად აქციები მიმდინარეობდა ოდესაში, ლვოვში და სხვა უკრაინულ ქალაქებში. უკრაინული საინფორმაციო საშუალებების ცნობით, ევროინტეგრაციის მომხრეებმა უკრაინის კარპატების უმაღლეს მწვერვალზე ევროკავშირის დროშა აიტანეს.